Intros musika. What up? It's Baker. Gamarjoba xalqo rogor bzandebit dagibrundit momdevno videoti. Dges tvekneba zhan saintereso vlogi, svatashoris. Sam dgani vlogi ikneba. Akhla am videoso tser aris 5 yanvari da khval 6 yanvars dilit adre miemgzorebi Varshavashi Polnetshi idiar. Ide erti utskhovetis vlogi gvekneba. Nice. Polnetshi midvar kolegebtan ertat, Baton Ozistan, Tetrisis tsarmadgenlebtan ertat. Qela sarkhis linki ragatkonda axsereshi ikneba, unda gadakhvidet uechveli da gamoitserot. Miuprinot vize arit Kutaisidan. იქნება 3 საათნახევრიანი ფრენა სადღაც, აქედან ქუთაისამდე იქნება გონი კიდე 3 საათიანი ავტობუსით მგზავრობა, ასე რომ საინტერესო იქნება გზასაც ასე თუ ისე მონაკვეთებს განახებთ. დამღლელი გზა იქნება, მაგრამ საკმაოდ საინტერესო ჩემი აზრით. იდეაში იქ არაფერი ისეთი გეგმა არ გვაქვს, ნახავთ ალბათ რაღაც ადგილებს, დავაგემოვნებთ იქაურ საჭმელს. რაღა თქმა უნდა, მე როგორც შაურმის მოყვარული, უეჭველი დავაგემოვნებ იქაურ შაურმას თუ ვიპოვე. იმედია იქაური შაურმა კატარებით არ დაფეილდება, ასე რომ ნახოთ რა იქნება, როგორ იქნება. თბილისში ველოსიპედის მონუმენტი როა ხო ის, მან დუნა მივიდე სადღაც დილის საათზე 7-ის ნახევარზე გადის ავტობუსი ქუთაისის. მეჩქარება და ვერ გაშრა დროზე. ეგ არის, ყველაფერი ჩავალაგე, მაგრამ მეძინება. იმედია არაფერი არ დამრჩა. ახლა არის საღამო 10:00-ია 15 წუთი. დავიძინებ და უნდა გავიღვიძო 5:00-ია 15. ხო რა, ნახავთ ხვალ. ეგა მოკლედ გამომზადე და ახლა ყავას დავლევ, დავალავ. არ მოგვიანებთ, დრო გვაქვს. მშვენიერი. როგორი სიმშვიდეა დილა ადრიანი. ტაქსი გამოძახებულია და მოვა ჩაჯდები დავალ. სულ ცოტა ადრე მომიწია მოსვლა, ასე რომ გავისერნ, გამოვისერნ და ბიჭებიც მოვლენ, სავარაუდოდ, ხო? აქ ჩვენი ქუთაისის ავტობუსი უნდა გავიდეს ეგრეთ წოდებული ომნიბასი დაბლიდან. დაჟე უკვე აქ არისო? საღოლ? გონი საინტერესო ვლოგი გამომთლიანობაში. წანამარ დაგილაიქები და დაალაიქი, იმიტომ რომ წინ საინტერესო მომენტები გელოდებათ. აბა, ვინ შემოგვემატა? მე პირველი ვარ ხა, რა თქმა უნდა, როგორც ყველაზე პუნქტუალური. ეს ვინები არიან? ხო წაიღეს ტვინიან ბლოგერებმა, ჰა, რა იყოს, ბიჭო? მოძანდებით. შენ როგორ ახალს? ო. არ მაგაჩიო. აუ, რა ყაი ტელეფონია. მე არ ვიცი რაღაცა იოლის მეთქვა როცა არ ვიცი. როგორი განწყობაა, აბა? ძრავ გრილა. ეხა მთავარია 20 არ დაწყდეს. მძინარეოთ დავაფიქსიროთ? კიდე ხوار გძინავს, ე, რომელს დაიძინე? არ სამიძინე. არ დაგიძინია? Speaking of punctualuroba. რომელი საათია? ევა დახარო. ა, 6 საათზე თქვი მოსვლა. ხო, ვერაფერს იტყვი, კაი, ხო, როგორ ახალს, გამარჯობა. ვორა, ვორა. არჩა გზასაში აი, ყველა მასე არის, შეიძლება ასე. როგორ ახარაბა, როგორ განწყობაა? რა თქმა უნდა, ისეთი როგორიც შეეფერება პოვნიც. დალევა. მაგარი იქნება. ბორდინგი, ბორდინგი, ალაგებენ უკვე. ბორდინგი რა, ავტობუსი შეждდება. ოზი გვს კამოს, ადგილები არის, ისტო. კამოს ნუმერაცია არა, უშიჭი ყაიაკ წერია. თავი მგონია კლასის ექსკურსიაზე ჩემე. რატო წამოვიყავით ვაფშე ისინი? წასულიყავით მე და ხირა ისე. ბაზარი რა გინდა და? ესეც ქუთაისის ინტერნეიშნალ აეროპორტი. გამოიძინა 25 წუთი და ეყო. მე როგორც განთქმული ვლოგერი, მე ვაფიქსირებ ყველა ნაბიჯს თქვენსას. ვერსად გამექცევით. გეძინა უკვე, მე არ მეძინა, შენ გეძინა, მაგრამ მე გამოძინებული მოვედი. რა, ბენი საჩაყავ? რა მომივიდეს ნაბიჯში? აზერო. ეგა, მალე ბორდინგი დაამბები. ძინდობრი, ძინდობრი. აა, ესენიც იმაშებიან, რა ქვია, ანუ ვლოგს იღებენ და არ მსვავენ ვლოგში, რატომღაც. Вообще რა მჭირდება რა, მე ჩემი ვლოგი მაქვს და ჩემს საკუთარ სასტუმროს გავხსნი. რა მიტას ვლოგს აწვევი და ჩვენ ვიღებ? არა, ძმა, ჰა, მეც ნაცე ვარ უყურეთ. ველოდებით აფრენას, ჩვენ დამწყები ვლოგერები ვართ და არ ვიცით რა უნდა ვაკეთოთ. ჩვენ ვართ დამწყები TikTokerები და ვეძებთ ტრენს რო გადავიდეთ აეროპორტში. ოზი გიყურებს აქედან. აზიარა სადმე წავიდეთ. მაგრამ ჯერ დრო გვაქვს. როგორ არის? შეხედე. აზიარა ხარ. ერთადერთი გეიქია. საითაც არ უნდა წახვიდე, აი ეს გეიქი არის და. ა ყველგან იქაგა კანეცი. უკაცრავად კურბა კი არა და დასასრული.
აი აქ არის ჩვენი ვიზი არის ვიზ ეარ სასტავი საპერფეროში გაგვიპარა იმედი ეს ვარშავის რიგი არ არის ოი იყოთ რა ნახეთ ჩეკინი გავლილია მე დავაზმი დავასრულეთ ეს პროცედურა ახლა დანარჩენი იზავენან ყველაფერს და ჩავждებით მალე პასპორტ კონტროლი გავლილია ჩვენგან რამოდენი მე კრიმინალი ეგურეთ მაგრამ არ გამოუვიდათ ეს რამის დააデპორტეს ეს რამის დააデპორტეს მაგრამ გადავჭი რა ბანტოში ყველაფერი კარგად არის ესე იგი ბიჭო არა რაღაცე მაიმუნობდე შენ არ ახარო პასპორტზეო და მეკი თამაზად თქვენი უკროსია ისე მეკი თამაზას ბიჭი და მე ერთად ჯარში ვიყავით და გამოიყვანეს რაღაცე არ არისო პრობლემა გაუშვა ა სულ ამას როგორ ნამოსდედეს ეს თერი გაბუნა გახადეს გამხადესი რა ფიგაზე ფიგაზე ვიკაი შენ ბაგი რა მოხდა ის ინტერვიუ და მაგაზე გადავიმოდი ნახე ობა წეცი ყველაფერი გახსენე კონკონა და ნიკე გახორა არა არა ოკეი მაგარი გადაობა ეპიზოდი იყო თუ ფიჩი რაღაცა ფაქტორები ვუნდეთ მალე ჩავდეთ ამას კი არ ჩაეძინა მე მეთქი ჩაეძინა გვეღადავებოდა ზე ხარ ბიჭო მეთქი ჩაეძინა და ეძინა უეჭველი ეს ნეგაეუძა აი ამა თუ ლოქს ნახავთ მოკლედ როგორ ძინავს ნახავთ ანუ იდეაში უკვე ჩვენ შეხვდო მაგრამ იმხელა რეგი არის რომ აზრი არ აქვს რადგან ბოლოში შევდივართ ჩვენ ბოლოში შევდივართ ჩვენ ნახე რა მხელა რეგი არის მოიცა ეს თვითმფრინავი არა ავტობუსია რას ვაკეთებთ ავტობუსში რატო ვართ და თვითმფრინავში რატო არა? დინა გაჩინა ხა? ამაგის. ეხი თუ ფომალე მივიდი. ბაზარი არა. ხა, ვждებიან უკვე. ხა მოდი ფერ ჩავჯდებით ესა. ახე რა ადგილი გააძრო იმენა ჩემ. ოპა! ჩასტო მისეული. ხედავთ? ასე ახლოს თვითმფრინავთან მეორეთ ვარ სულ ხა? ბილეთი დაგჭა. ბილეთი დაგჭა? სადაც? აი მე. გადაო? აუ და. ოპა, ბილეთი მენა გამცრა ტანში. Садмир бихат пеарасторебо. Максимум 5 წუთი არა წავფრინდით და ამას უკვე დაეძინა. გურა ხერხები მასზე არა. დიდი რა საყვარლები არიან და მიხედე ამათ. ოზი მეორედ გამოიძინა ოზი მოკ მეორედ გამოიძინა ფელი 15 წუთი მეტი არაფერს აინტერესო არა მოკ ვარშავაში გავაგზელებ რა კაი ხო მე მოგიფიქრე სამიერ პოლონეთშიც რო წყლეტვაში იქნები იმენა რა ეგ არის შემოვედით პასპორტ კონტროლი გავლილია პოლონეთში ვარ კეთილი იყოს ჩემი ფეხი ე დავაკაც რამხელა აეროპორტია ტო იმენა ძმაო პასპორტებს ხო იცი აკაური რაღაცა სუპი გვითხრა ოზი მეგონა გავსინჯოთ ახლა და ცოტა უნდა დავლიოთ ან კარგად უნდა დავლიოთ ნახოთ შეიძლება ერთი დღე გავმოძოთ იმიტომ რომ ბახმელიაზე ვიქნები ორი დღიდან ეს დღე სამი დღეს განახებ სამი დღიდან ეს დღე სანორ დღეს განახებ აკრო ვიქნები იმიტომ რომ ბახმელიაზე ვიყავდი და გადავიღე ბოდიშო სიმბარათი აღებულია 4G გააქტიურებულია შემილია უკვე თუ რაღაცა მომივიდა სახლში დავკონტაქტო სასტოს ახლა ესენი ეჩალჩებიან რომ სიმბარათი გამყიდოს მაგარი კაცი აღმოჩნდა დათოქვია და ქართული იცის მოდელი ქართული იცის ასე თუ ისე გამარჯობა ნახვამდის და ეგეთ რაღაცები ხო კი და არა არა ახლა გამახსენდა ყველაზე გადაობა ისაა რომ ზღაპო მითხრა წამომიღე სუვენირიო და რა სუვენირი ქვა აიღე ძირიდან და წამოიღეო გეფცები ქვას ავიღე და ქვას წავიღე მეც არაფერს პირველი დაგემონება აქაური რაღაცა ყავა ეგრევე აეროპორტში ვიყი და ცოტა ძვირი გადავიხადე მაგრამ აი ძალიან გემრიელი იცა. ო, როგორც უმეტესობა განვითარებულ ქვეყანაში, აქ მეტრო პირდაპირ იქიდან გადის, რა ქვია, აეროპორტიდან. მაგარი კომფორტულია ძმაო. ეგრევე next station, საგდგურის მოედანი. ანუ მეტრო level check, ეს რა არის, ჩემი მე. იაპონიაში ვარ თუ პოლონეთში? როგორი high speed მატარებელია? მაგარია მეტრო. ჩვენი მატარებელი მოვიდა, ე. გამაიწე ბიჭო, ნუ ფარავ. ნახე რა ვარი ექსპრესია, ტო. ჰოგვარტსში მიდიხარ ძმა, ჰოგვარტსში. ნახე რა ვარი მატარებელია. მატარებელი როგორ გიყვის ქართველებს ნაის. ესა საბილეთია, ჩემი ბილეთი 90 წუთიანი ფასი მაქვს, ასე ვთქვათ, რომ ჩავდებ თუ არა, ეგრე 90 წუთით დაიწყება. რა დიდი ხანი დაგჭირდა, მარა დავიზარით. იო. დროს დახედე. 5 საათზე ბნელა? 5 საათზე ბნელა უკვე. დროს შეხედე. ეს სკოლი პოლონეთი ღამე, იგივე თბილისია, იგივე განათლებები, იგივე ლამპოჩკები იგივეა. თბილისში ცოტა გვიან ღამდება კი. ეს არის საოჯახო ჰოსტელი. ანუ დღეს ბევრს ვერ აღვშურ გადავიღებ. ანუ დღეს დალევი დღეა. დღეს მას ვიგებ. იო. სადმე დიდართ არ ვიცი, მაგრამ სადმე წავალთ. დაგვიღამდა ამას სობაში ძალიან ბნელა, მაგრამ ეს შეგინთავა შეკიდე, ხო? ბაზარია და.
მე ვისუღებ ჩემი სადღაც მივდივართ რა მივალცადმე ოზი მოკლედ რაღაცას თუ იღებთ ეხა გადაიღეთო რა იმენ ნახმა ჩამოგივარდებათო აბა ნახოთ რას გთავაზობ ბაზარი არა მეც მაინტერესებს აბა ყვის ჩამოვარდნა ჯერჯერობით არ ხდება ა ოზი მე გარკეთო დაჟე თოს ვაუ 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 მე ბათუმში ვარ ჩემი ეს რა ხდება ტო ნახე მარიოტი ტო არ მინახა ცხოვრებაში მარიოტი კეთილი იყოს შემდეგ ხედა იმენა ნაის დებილი ტურისტები ვიცენდე მიგავადრე ამით რაღაცა კოკოკოლა შენობა გავადრე ნახე ტო რა მაგარია ანუ ეს არის რა ქვია ახლა კი უნდა წავიდეთ ჩვენი ნომრისკენ სასტუმროსკენ და უნდა საფრანთ რა დაბინავდეთ დაბინავდეთ რა ხო დაბინავდეთ და გამოვალთ მე გარეთ ამათ შეხედეთ ნახე რა ორი თეატრია ტო სა თეატრი არა უშო სა ამ რა ნახე ტო ჩვენთან მოთობლა სახლისკენ მიმავალ გზაზე ძალიან მშვიდი საღამოა ტეტრისთან და ოზისთან ერთად მიიპკატავთ ნახე იმენ რა მაგარი ამინდია აი ძმაო ზამთარიც ესაა ეს რა არის აკაური მარჯანიშვილია რა მარჯანიშვილზე მარჯანიშვილზე რატო გამომიყვანთ შეხვდით ქართველ თარჯიმან სასტავ ურამი სირგინავა ქართული თარჯიმანი და აქ ოფისი პოლონეთში უბრალოდ ეს შევეჩეხეთ და ქართული რო გაიგო გამოგესაო გამოგელაპარაკა მაგარი მაგარი გამისწორდა ეს არის მარჯანიშვილი სანამ არაბები შემოესეოდნენ მარჯანიშვილი რეკონსტრუქციის შემდეგ რეკონსტრუქციამდე ა რეკონსტრუქცია არა არაბები შემოესეოდნენ ბაზარი და ლეგენდარული ადგილია მინდა აღნიშნო რომ დიახ რეზემი ცხოვრობდა აქ თავის ცნობილი აი ეს ავიკითხე გამირეზე აუ რა წაიკითხა ნახე შემე გამირეზე ჯეჯერობი ძალიან საინტერესო თუ მიდის აქ ყველაფერი აუ რა ლამაზად თოვსე აი მენა ესე უნდა დაგემთხოს ადამიანს ყველაფერი ამინდი სიტუაცია რაღაცა იქითაკეთ ასწორებს რა მაგრამ ასწორებს რაღაცა ციხესიმაგრე არისო და შევდივართ არკაში და იმენა ძმო თავი რაინდი მგონია პოლონელი რაინდი არა ქართველი რაინდი პოლონეთში ხო ნასვამი რაინდიც ვიპოვეთ ამას შეხედეთო ესა ჩვენი აპარტამენტებიო შეხედე შენ ნაის იმენა ნაის შესასვლელი ინსტრუქციებში წერია რომ უნდა შემოუვაროთ და უკნიდან და მივიდეთ უკნიდან ოკეი так ესა ჩვენი აპარტამენტები და უკნიდან და შევიდეთ უკნიდან არასდროს არ შევიდეთ პოლონური Airbnb-ის გასაღების პოვნა ანუ გადახდილია თანხა იმაში რა ქვია აი ამ სახლში თუ აპარტამენტში და ქირაობაში და გასაღების არ დაგვიტოვეს ნახე მოკლედ ეს გასაღებს შეძეთ რა. გასაღები ნაპოვნია ძლივს. პიოვი პოლონეთში ვეჩალჩებით სახში შესვლას, ანუ მიდიაში ილეგალურად ჩვენ სახში შესვლას. ორი დღე ჩვენ სახში. ორი დღე ჩვენ სახში. სახში გეშედივართ ხალხო. ეს რა ფაქტებია. ეს რა ფაქტებია მართლა? ეს ფაქტი. What the fuck? ეს ფაქტი თქვით პოლონეთში 4 საათიდან უკვე ღამეა? კი. შემოვიდი ძლივს. ეი, ჩვენი ოთახი. ნაის. უჰუ. ძლივს მოვაგენით. ეს რა იყო, ძმა? და ეს რა პონტია, ნახე, რა მაგარია ისა, სახლი მე ტუალეტი. რომ ტურის? აა, ნახე, ვანა ტუალეტი ერთად რაღაცა იქ თაკეთ ელო. იო. რომ ხელო ზალა გოქე, ბრო. დაბალ, ჩვენ ერთად დავწერთ? ჩემი კა. რაბა, დასკადრულობენ. სადაც ხი მანქანა ძმა? მაგარი ეს რა შეიძლება? აა მაციო. ეს შრალი ყინი არა ნახე რა. შრალი ყინა. აუ რა სუნია მოსდის. მაგითი მიხდი ხო? არა ნახე შრალი. მაგარია ძმა, გილოცავთ. იქ ეს არის ხო? მაგარია. გადაცემა გვინა აქ ვიღებთ. და სილამაზეა, მაგრამ როგორ თოვს და პირდაპირ თვალებში მოდის თოვლი და არა კომფორტულია, მაგრამ რა სიზაო. კინა რომ გამიტანეს ჩემი კაი, კი არ იყურებიან წინ. ნახე იმენა, ახლა გაიგვიძა ქალაქმა. ძალიან ლამაზია და უბრალოდ გაბונה ფარავს ყველა ფერს. საახალწლო სტენდები ვინ შეუკვეთა? ვიცი რომ ვერტიკალურად ამერე მოატრიალებ ამ ვიდეოს. ძალიან სილამაზია და მაგრამშია ოზი, მაგრამშია. სადმე დავშდედავ ჭამოთ, ნებისმიერი საჭმელი. არის კიდე იმის რა ქვია. მოვაგენით ძლივს, ადგილი არის ყარსაც შემი კაი. ოზი რაღაცა უნდა გაჭამოს თვითონ არჩი ყველაფერი და კარგია თქვა. ვენდოთ? რაც სასმელი ორი ვარიანტი. ვენდოთ. კაი. ამათო ლუსი შეასტავა. შეკვეთილია.
მოდი გემრიელი ხდებოდ რომ აი ძალიან ხში იაპონია აი ძალიან ხში მეწონი რა სადაც იდო ეს ნახე რა არის მაგის თუ არ როგორ წონა პურში სუპიე პურში სუპი ბრატ მეც მინდა ჩემიც მალე მოვიდეს რა ჩემიც მოვიდა ამას ესე იგი სუნია ტუტორიალი ოზისგან Problemlerim yok ki deyelim. Rats mukveba, tam oyuğu. Kötü çıktı ha? Top zaman magari kötü. Nahira magari ya. Sunu magari. Doğru mu arıyorsun? Katkı. Yapsın rats sattı var. Kat ama o çıldırdı. Magari. Kayı magari. Ama şöyle. Mumşoğu. Modi. İşte yapınat patonu guram. Sağır gibi magari. Sakrosa kasetli ağaç. Ha. Da ne kafsra. Aura gayi. Sonu ჩვენ ჩამოსulis იყო ძმო პოპ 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 ნაის ნაის კურვა ვიკენდი უკაცრად კურვა ვიკენდის იყოს ესე დავა წავიდა ოკეი მიდი თო მოვილხენც და მე გავიძლებ hands down ეს იყო რაღაცა სასწაულზე ოზმენა საწი დაუჯერებ ხოლმე ხანდახან რა ვიცი აი ხო ეს ანუ ყველაზე მაგარი პურში სუპი იყო რაც კი გამისინჯავს და ერთადერთი იყო ეს რაც გავსინჯე ეროგიარი ეს ფილმენი რა მე თუ მკითხავთ გავსინჯავ ამას ჩანვა არ ჩანვა ყველაფერი გემრიელი იყო ყველაფერი კარგი იყო ხო ძალიან კარგი იყო ყველაფერი გემრიელესი მომეწონა ძალიან ბიჭო ამენი ხარ თუ ვიდეოს უყურე და დალაიქებული ვარ როგორც მაგარი ცული ხო ეგეც მართალია და პლუს დღეს ახლა ისეთ აქტივიტეტებზე გავდივართ რომ მეც ვერ გადავიდებ ფიზიკურად არა ისეთ ოს რომ თავჩახრილები დავდივართ და თავი ვერ ამიწევი რომ დავათვარიელო აკაურობა აუ მოდი გადაგიო შენ არ მინდა ბალო დათოლი რო ხარ აა ესეთ დათოლი ვარ მე ხო დღეს შევამთავრებთ ასე სავარაუდოდ და თუ რამე გამოშტაკი და კიდე გადავიღებ მაგრამ არ მგონია გადაღება არ შეიძლება იმ ადგილებში სადაც მივართ აი ხო სანამ ვიდეო დასრულდება შაურმის ადგილასაც მომიყვანეს ახლა გავსინჯავ შაურმას და დავაგემოვნებ აკაურ შაურმას ოკეი დაგემოვნება არ ამგონია ჩვენ საზე გემრიელი იყოს არა მაინც ჩვენ შაურმა არის ყველაზე მაგარი მეტახმები. ანუ თავისებური გემო აქვს, მაგრამ რაღაცა აკლია. ზომა, ფორმები იგივე არის. კარგია, მომწონს. ცუდი არ არის. კატარისას ჯობია 10 თავით. კატარისას 10 თავით ჯობია ზმაო. მაგრამ ჩვენი პიზდეცია. ჩვენი იმენა ძალიან მაგარია. ჩვენი არის, მე ეს არის და მე კატარისა არის. ასე რომ ესეც დაგემოვნებულია. შევასრულე რა ხვაზე. სახში მოვედით, მაგრამ დავიღალე, დავიცინებს და ხოლ გავაგწერეთ მე რომ ტროსი კძივა რა ქტავლოქს რო წერ. მაცვია, მაცვია, შეიძლება პრობლემა არ არის. დავასრულებ ამ დღეს მე. დავიძინე რა всё, აბა ხეხვალამდე. მშვიდობიანი დილა. ოზის დაურეკა ბუძენიკმა. და უნდა ადგეს, მაგრამ არ დგება. აწებეჯო კანალი. დღეს გავალთ ტეტრისის ვიდეოს გადასაღებად რაღაცა ვიდეო უნდა გადაიღონ და მე ვლოგს გავაგრძელებ. შეგადაში განახებთ რა ხდება. იქით სასტავს ძინავს. არადგებიან არა. უახლოეს 2 საათში. დილის რომელი საათია? 9, ხო? 9 საათი. ასე რომ მე გამეღვიძა გიჟივით 6 საათზე. მე ავდე ქივიბანავე დავასარი ყოველს მე რიქში დგომა არ მინდა. ვიბანავე მოწესრიგდი კაიფონში რომ ფრეშად გძდობთავს გავალ მაგრამ მაგარი მშია მე ტატრის ვიდეოში შევჭამ თუ არა. მაგარი ფრეში ვარ. 17000 ნაბიჯი გადავდგით გუშინ და პლუს 6000 დაითვალა 12-ის მერე. ანუ სუფეხით ვიარეთ. ერთი ხელ გამოვიდნენ მარტო მეტრო ბოლოს ფეხები როგორ გემუშავებდა მე მაინც ფეხით ვიარეთ მე მეტროთი მეტროს მერე მაგარი დღე იყო გუშინ რა იმენად საფიანად დავხარჯეთ ფულის და ისიც დროს ანუ პახმელია საერთოდ არა მაგ მე ძალიან ცუდი პახმელია ვიცი და საერთოდ არ მაგ პახმელია არა და ბევრი დავლი და ის სუპი რა ქვია იმას ჟურეკი ხო მაგარი გემრი და იმენად მოწამო იმენად ძალიან გემრიელი გარიმშია იმენ ძლივს ადგას სასტავი გამოფხიზლდნენ იბანავეს ჩაიბანეს ყველა ამ აქციბანი გავიდა მასაც ეხლა უსაუბრეთ აა გამარჯობა გაგიარჯა ძინდობრე რა შემოუსარი თო კურვა ე კურვა პოლსკი შევიძვა ოზიმ და ბეკა კარამ წააყარეს ვაი და პოლიცია დახირო ისვისა დაიჭი ოკეი მე მშია არ მაინტერესებს ამათი ჩხომი ჩავიცო ახლა და მარტო წავალთ ორ წამოვლენ. შენი ხედი გვაქვს, ხო იცი? აი ზანო. კონკურენტი გავაძლევ, თო იუთუბერი ყავს აქ. გამოვედით აპარტამენტებიდან, მაგრამ შია. ამათ დამიხედე ერთი. რასაფუჭებენ? აი რა, ძალიან ენერგიულად ვარ ვიჭებ. ბევრი საჭმელები მინდა. ძალიან მშია. როგორღაც გაუძლებს, სანამ გამოვლენ.
ლამაზი უფრო ღამეს და სხვანაირია. ან კარგი რა ეს არის. ეს ადგილი მითუნდეს. აი ეს არის ძალიან კაი რაღაცა. ჟურექსი ათურას ეძახია ჩენე ჟურექსი. პიროგი. ადვერტაისმენტი პიროგის. ძალიან ისეთი ადგილია რა, ხალხმრავალი შარდენია აქაური. ლამაზი ქუჩები. ყველაფერი ძალიან ლამაზია. აგერამათ ეკლესია, კათოლიკური თუ არ ვწდები. ყველაფერი ძალიან სასიამოვნო, მაგრამ შია, ძალიან შია. პეტრესის გადაღებები იხოდება, სადაც შევჭამთ. მარტო მაგითო მონაწილეობ ამ ვიდეოში რომ შევჭამ. დავიძარით როგორც იქნა. საჭმელი. რაღაც ასიღებენ ესენი, არ ვიცი, მამაჭამონ როგორც ვიცი რა საჭმელი. ნახე იმენ რა, დღის მართლა ლამაზია. დღეს თუ პრო ლამაზია ვაღიარებ, იმიტომ რომ ან გამით თოვლი მიშლი და ხელს და ვერ ვიხედებოდი, ან პრო ლამაზია ახლა. ვიხედები მაინც ათვალებიდან, რო ართოს. ეი, ზაპიკანკა ვიპოვე. 12 მინუტი გიგს? ამას შევჭამ სავარაუდოდ. შეკვეთილია და ველოდებით იმას ზაპიკანკა. ნახე რა მაგარი ტიპია ე. ამას ხო სახშიც გავაკეთებ, მაგრამ. კაია. მოკლედ, მოყარეთ პურზე ყველი. კეჩუპი წაუსი. სოკო და შო, მეგარი ზაპიკანკა. ოჩობუც შევჭამისთვის კაია. ბეკარას უყურებ ასე ინტერესი და როტო გადახდა საჭმელი, როტო გადახდა, ჰა? კლიპსირებენ შეჭამ. კლიპსირებენ? აა მე მოსიდარო. ბეკარჩი. გადავწო. გადახსნები ჯო? მოკლედ, ეგან გავტელევიზორდით, მაგრამ გაასწორა პოლიშ ტივის რაღაც დიდი კამერა მოგვიშვირეს და თორნიკემ ინტერვიუ ჩააბარა. ხო, რაღაცები მე ლამაზ გამოვყრობდი ბრალად. რაღაცები მოატყო. ხო. რაღაცებს დაკათორილებინებთ გზადაგზა, რა ვიცი, სილამაზეებს იკითხეთ. არა, კამერაზე ისე ვერ ჩანს როგორც ხედავ, მაგრამ ლამაზია რა. გამე, გამის 4 საათზე, 4 საათზე, 2 საათზე უკვე ყველაფერი დანაგვიანებული არის. ეოდება ალაგებას. ეს არის მარჯანიშვილი რა, ქაური. მარჯანიშვილზე დავტასავთ. მარჯანიშვილის ვაიბია ესე. აი ხა ჩილიმბაში შევღოთ რა. ჩილიმბაში კაფეში. აა პატარა ქართული კუთხეც გავაძრე. ჭაჭა. ცჟა წერია და ჭაჭა არის. ხა დავა, შევიდეთ? შევიდეთ და მან რა მოჭამოთ. შევიდეთ, ხო და რა მოჭამოთ. არა, ხაცხობია, მაგრამ ეს არ გულაპარაკებია რაღაცას. ალბათ პოლოპოლმელია. კავსი დავაგებოთ. ფენოვანი არ ვარგოდა. ხო ანუ სიტუაცია არ მოგეწონა. რაღაც არასწორად იყო წარმოდგენილი ეს ქართული საჭმელი და ნეგრულ ხაჭაპურს შევხედეთ, იყო პიცა. ანუ ხაჭაპური იყო ზემოდან ძეხვით. მეგრული ხაჭაპური როგორ არის ეგ? ასე რომ მოგძელებთ გზას. დიდი ტკბილეულის მოყვარული არა ვარ, მაგრამ სუით ფაქტორი. გამიწკეთ. ნახე კრეები, ატო უნდა ნახო უჭველი. შეხედეთ ჩემი. იმენა ფაქტორი. სამაგარია. გური ტკბილისუნია, მე მე ვერ ვიტანს ტკბილისუნს, მაგრამ გასინჯო თღირს რაღაცები, გასინჯო. ეს ნახე. მოკლედ, ყველაფერი ის 9 ზლოტი, 100 გრამი, 10 ზლოტი რა. ჩავყარე რაღაც რაღაცები და ნახე როგორ გიგებია. კარგია, ხო იცი? გასწრო, გემრიელი რაღაცებია. მე მჟავე რაღაცები მომწონს, ეს მჟავეა. ნაის. შემოგვისაღამო და ცოტა გავიფანტეთ, მე და ოზი ვართ ახლა. აგე სავაჭრო ცენტრი უნდა შევიაროთ. აგერ ძმაო ზარა H&M-ი რაღაცა იქითაკეთ და ორიგინალი Adidas-ი. კიდე მაგარი ის არის რომ ეს აქეთ ამხარეს იყო ეს. მოხედავთ აქეთ. მეორე მხარეს არის კიდე იგივე ზომის სავაჭრო ცენტრი, სადაც საჭმელებიც არის. იქით არ არის საჭმელები, ანუ ის იმენა ტანსაცმლის მაღაზიებისა. აჰა, ხა მოუახლოვდით იმენა, ნახე. სათამჯენები. ორბიტის ამხელა რეკლამა გინახავთ? საღოლ ორი თან ერთად. აი ხა შემოვედი და სავაჭრო ცენტრი next level. აი სამი სართული სუ საჭმელებია. აი აქ. დღეს აქ საკმაოდ ცოტა ხალხი არის რა. ხო, დაჟე? ცოტა ხალხია ოიძახის. ცოტა ხალხია ოიძახის. კაი, ჭამთ, მე გაკეთოთ შია. სად მოვედით ოზმენ? ბერლინ დონერ კებაბში მოვედით. აგერ მენიუ. ყველაფერი აქაც უკვე ფრეშია, ყველაფერი. ფასტფუდია, მაგრამ ფრეში. так, ეს არის აქაური რაღაცა ფრიც კოლა და გემრიელია. спасибо ოზის რეკომენდაციისთვის და ახლა მოვა ჩვენი кебаბი. შაურმა რა, кебаბზე ძახიან აქ. ფრიც ბოქსი, кебаბ პრეზენტეიშენი. მე და უკიპავე მიყარს. კაია. ჩვენთანა შაურმაცაა, მაგას ვერ შეიძლება დაレც. კაია, გემრიელი, მაგრამ სხვა კატეგორიაა. აქ შე სხვა რაღაცაა.
საბადო ვერდიქტი ძალიან კაია, მაგრამ საქართველოსი მე მიჩვენია გემოვნების მიხედვით. ფრიზაც დავაგემოვნებ მე. ფრიზი არ გეტყვით, იმიტომ რომ მაგრამ შეა წავედით კი რამის ვიზავთ მე. მაგრამ შეა. შეურაცხყოფას მაყენებენ, ვინ დააყენა ტაქსი თაუდი, ვინ დააყენა ტაქსი თაუდი, რატო არი ტაქსი აუდი? თან ნახე რა აუდი. Так, მოვედით სახში ამ გულაობა და იმის მერე ყავების და საჭველების მერე დავიღალეთ. მე კიდე გასასვლელი ვარ. გასასვლელი ვარ მე ისე დასალევად ახლა სახში გავხურდებით, პატარა ალკოჰოლს მივიღებთ და რისი ჩვენება მინდა და ახლა ე ბატონმა ოზენ გარგულო კარში იმჩნეთ ახლა შემოვედით ვალაგებთ. გავიკეთე ესეთი პატარა საჩქარი ისთვის გამო ის გამო ვერ ვიტან. ამ კითხა რა ზომა გაქო ფეხი რა და მოყურებ кайხანი ამ სპექსაც მას და აი ეს გვაჭო. ხო ხედავთ ამას. აი, ასე საჩქარი გავიკეთე, მადლობა ოზის ამისთვის. ეხა იქნება პირველი ჩაცმა. ერთ ჩავხავთ რა, ეს ის ჩემი ამ ეს რა მაგრამ უხდება, ცითელი მას ცითელ აქცენტს. მაშ. იო, მადლობა ამისთვის ოზის, აი ამ ჩემს. ესე თუ გაახარებს ხოლმე რაღაცები გავგზავნოს. ხო, ანუ მე ეს პატარა რაღაცები მიხარია ხოლმე, რო უყურდი და ეს რო უცებ გამიჩარიჩე, ძალიან გამისწორდა, ასე რომ თენკი. არასწორია. Okay. Кай, ეხა აქ დავიწყებ პატარა. მილაგებ მოლაგებას, მე დალევოს, მე გავალ და ძალიან საინტერესო იქნება. ხარჩი. სახში შევდივართ ეხა და აი ზღაპოს სუვენირი. აი ეს მთხოვა ზღაპო, მასე რომ ზღაპოს მიცემ ამას ქვას. მეტის ღირსი არ არის ეგ. განამართა ზღაპო მე ვასე, მაგრამ რომ მითხარი სუვენირი, აჰა ქვა. თვითონ მითხრა ქვა. ახლა კი შევდივართ სახში და ვიძინებთ ღამის 4 საათი ალამის. და გათენდა მეორე დღე და ზუსტად 10 საათი გახდა თუ არა დაგვადგენენ რომ გასადეთ თუ ბინაო. სიო. მთელი დღე უნდა ვიყოთ ახლა გარეთ რაღაცები ვაკეთოთ, მე რამოსგან აეროპორტში არ დამთელობა, ობოლი ბავშვები ვიტულით გარეთ. მაკდონალდსში შევდივართ, არ მაინტერესებს, მაგრამ შეა. მაგრამ ხელარი გია, კაი და დილა არის, რა მოგივიდათ? შეკვეთა, შეუკვეთე, ბიჭო. ყველაზე დიდი ყავა და ყველაზე დიდი ბურგერი რაც კი არსებობს, ძმაო. ნამდვილი ქართული ბურგერი გაგისინჯავთ თქვენ? არა. აი ხა გასინჯავ. აი ყველაზე შეიძლება ქართული ბურგერი უნდა დავაგეგმო მაკდონალდსში. ბაზარი არა. სამბედნიერო. ძალიან. დაბლ რაღაცა მილესაო, კეჩუპი არ მინდა? ანუ მინდა, რატო არა მინდათო? ბრძენი ყავა, მოდი, თუ არა, შავი ყავა. ჰეში ბრაუნი მინდა? არ მინდა. ამას უკვე თავიტოში. ჩემი ორდერი აქ არის. ავედი დასაჯდომად. მაკდონალდსი და ესეთი თავისუფალი დასაჯდომებიტო? აი, ხავართ ჩვენ. ოზის ჩემზე და რატო მოვიდათო? ჰა, ოზი. აა, ბაზარი არა. ზემეთად ბევრი შეუკვეთე დილისთვის, მაგრამ შე გუშინ არ მიჭამია, რავი, საღამო და ოსენ დაიჭი. დავანები თავი, ხელჭი ქასორიგოს გამაგიჟავა. რასურიგოს, ბიჭო, რასურიგოს? აი ამას ვერ იღებს. ნაზი. ნაზი ხელები. ოპა, ოპა, მოვიდა შეკვეთა, ნახე, ნახე, პროსტა რაიმენა ფიქში გავხდ. ბიჭო, აი ბაზარი რა, მაგრამ რეპები დილით ეხა ვერეპი არ მინდა. მე მინდა გიგანტური გიგანტური ჩიზბურგერი მინდა. აი ძმა ოსენ ბიჭო. ამ ხელა ნახე. ვა. დია. დია. ოზი მე თანხმება. დია. აი, აი. ო, რაკაი ბეკონია ე. შემორჩით რამოდენიმე საათი მაკდონალდსში, ხა წავალთ და ჩავწერთ, სავარაუდოდ და მეერე გავალ სუვენირებზე. ანუ სუვენირები მინდა მე. აი ესეთ მშვენიერ ხუჩაზე გამოვიდით, სუვენირები რაღაცეები არის. დავითი 1-2 სუვენირი ჩემთვისაც. ჩანთაში ჩავიდე უბრალოდ ძალიან ბევრი რაღაცას ჩავწერე და ახლა რა განახებთ. ახლა ოზისთვის ვიდეო უნდა გადავიღოთ ვიდეოში. მეერე სადმე წავალთ. ვივდით. მეერე კიდევ აეროპორტში. გავიდნით სადმე. გავითი შეგვი. შეიძლება სიელ. ნახე რას დასრულებენ თო. ეხლა პოზიციის ვიდეოს ვიღებთ და ბევრი დავალება შევასრულებთ, იმედია მოვიგებთ. თავიდან არ მინდოდა რაღაც მეზარებოდა, მაგრამ ახლა მომღამში ვარ. ოპა, საქართველოს დროშა, საქართველოს დროშა გავაძრე. ეს დროშა მომეწონა, კარგია და იმედია შინთ იმედგაცრუება არ არის როგორც წინა ჯერზე. ხო, კაი, არ შევდივარ. ხო, გადაიფერს არ გვინდა, კაი. საქართველოს ეს გვყოფო. საქართველოსში. ეს ის მიყავართ ერთ-ერთ ყველაზე ლამაზ ხეთზე ვახო, ოღონდ. აფერ შევდივარ. და შე თუ გავიდათ ერთად ეს და კაზარი ეს ეს არ დაუდექით და სიმლიაკები ბრა. ბაზარია და. აუ, რა მაგარი ხედია, ნახეთ. ხო, მაგარი ხედია, მეცა. გავფიქო.
ნახე თუ რა მაგარი ხედია. არა ვღადაო. მიგიყვანს მაგ ხედავდი და ვარ აუყო. ნახე რა საკლიპი ადგილია თუ იმენა. ნახედია. ჯოკერი რო ჩამოდის ხო ცეკვით? მედი ჯოკერი რო ჩამოდის ცეკვით, დავაი. მედი ჰო აი გახარ. აი გა ზუსტად. მე წაიცეკვა. ეგარი ცუდა ჯოკერი ხარ ძმა. ოკეი, ხედზე მოგვიყვანა ოზი. და კაბა ხედი ვნახოთ, ხედი. ანუ ხო რა, წავა რა. სტადიონის ხედია. აი ეს დააფიქსე თაკ რა რადიონია დიგანის. აი ეს ხო უიმე ხო. ამ მაგრამ ამ ხილა სურვილი ჩაიფიქრა. ამ ჩიცაკ. აუ ეს ამ ხილა სურვილი. მოდია. ოკეი, კლიტები ვერ დავინახე თავიდან. ნორმალური ხედია, ვერ გავგიზი, მაგრამ ნორმალურია. შია. მე სულ შია. ამ ბლოკში ამდე ჯერაც შია, იმდენი $1000-იანი მოხდეთ ყველას. სიცხე მოლში მივდივართ ეხლა როგორც თქვი. აა წეგან წეგანია ხო მოლში როიყავით. სიცივით ამედივარ სიცხე მოლში. აი წავედით მოლში. ოდა დავდივართ ეხლა კიდე მოლში გავივლით. ჩვენი ფრენა გადაიდო დილის 6 საათზე გვაქვს ხარ ფრენა რა. მოლში უნდა წავიდეთ ეხლა და სადმე ვიცავარაოდოთ და ისე იქნება რა ანუ ცოტა другого გასაყვანი. მოვედით ბერლინის კონაკებაში, ქაბაბებში, ქაბაბებში მოვედით. ძალიან დაღლილი ვარ, აი ფეხები აღარ მივარ, გავკაღარ შემილია სიგრძე. მაგრამ იმენა მაგარი გამხდარი გავიშლებით თბილისში. ნახე გლოვ გავაძრე. გლოვექსა. ჩაურმა თეფსა მიყომარდა. აა, გეგმა არის ახლა ასეთ. მივდივარ ბარში. მე აეროპორტში. წავალთ უკვე სოფლისკენ. დილის 6 საათზე ფრენა. მაგრამ ადრე გიწევს მისვლა აეროპორტის მატარებლამდე, იმიტომ რომ ძალიან იშვიათად არის. მოვედით აეროპორტში. დავიძარეთ სახლისკენ. მაგრამ მეძინება, დავიძინე სავარაუდოდ. მაგარი სიტუაცია შეიძლება მოგოთ აეროპორტში რა 3 საათი გიწევს ეს ის დომა ჩეკინისთვის იმიტომ რომ ჯერ გახსნილია რა ხალხს ის ძინავს ყანა ისვენებენ ვიღაცა პიანოზე უკრავს ძალიან შინაურული სიტუაცია აეროპორტში მალე გაფრინდებით ალბათ ჩვენი პიანისტი მოვედით გეითებთან და აგერ ჩვენს რიგს ველოდებით ერთ საათში გაიხსნება ჩვენი გეითი რა გინდა ბექა ვიდეო თუ გინდა გადაგიღე ფოტო არა არა ფოტო არა ოთარ შეუერთდი ოთარ მიდი ძემ გენაცვალოს მიდი მე აქ იმენა პენსიონერი დავჯექის კამს და ესენი ერთობიან დედა შეხეთ საყვალები ნახეთ სამ გენაცვალოთ ძია აა მალე ჩამშვით სამალიოში სალამიოში a few moments later რაღაცა სამალია და ჩეპე მოხდა გავმაზეთ ფლაიტი და ჩარჩენილები ვართ აქ არ ვიცი ის გამოვა ისეცია ძალიან პიზეცია ამას არ მოველოდი ნამდვილად ყველაფერი მიდიოდა ძალიან კარგად ნახოთ რა ვერ მოსვლაიცი გადავждებით რამეს თუ ვიდაო საერთოდ დავრჩით ვარშავაში სასტავ მოკლეთ ეხა ამ ბლოგის ამნეზეს ჩავსვავ თუ არა არ ვიცი იმიტომ მაგრამ ეძინება და მაგრამ გვეძინება მაგრამ ხვალ მიემგზავრებით დიახ დღე გაიმაზა მე მეძინება დავიძინებთ როგორღაც ვიჟოთი და საქმრო და ბიზნესია რა სასაცილო სიტუაციაში ვარ ძალიან ასე ვთქვათ 7 საათით ადრე მისულები ვერ მივასწარეთ ყველაზე პონქტუალური სკვადი კურვა სკვადი ფისაუთ შეხვედრამდე ძალიან მაგარია მეძინება არ მეძინია არ გვიძინია კიდე რა თუ ვიცინით არ ვიცით პოზიტივს ვინარჩუნებთ ესენი შეკუჩა ხელში ძალიან ბევრი დაავადებების ალკოჰოლი გვაქვს ნაკედი მაგრამ ვერ გადავიდან ფიზიკურად ახლიდან უნდა ვიყიდოთ ეგეც მინუს ეს ამის საფასური ჰო და ძალიან პოზიტიური სიტუაციაა მინდა გითხრათ დავდივართ ბომჟებით ალკოჰოლზე ჩაბავჭებულები ყველა ისტერიული სიცილი აქვს ყველას ყველა ისტერიულად ისინის მოლში უნდა მივიდეთ დავიცინოთ ჩამოთ ჩეკინი უნდა გავაკეთოთ მაგრამ 3 საათამდე არ იქნება ეხლა არის 10 საათი ანუ 5 საათი გიჩენს ჩეკინამდე ვართ ჰაერში ჯერ არ ვიცი
გადავახვიეთ 24 საათით შემდეგ და მივდივართ უკვე ისევ აეროპორტში. იმედია ამჯერად მაინც არ გავმაზავთ. საშინელება იყო ეს. რავი, ანუ მორალური ზიანი მივიღეთ სერიოზული. და ვიზა ერთად უჩივლეთ, იმიტომ რომ ბორდინგზე არასწორად დაიწერა ინფორმაცია და ნაწილობრივ კიდე ნაწილობრივ უფრო მეტესთან მაგიტომაც გავმაზეთ რა. ხო და იმედია ვიზი არის აგვინაზღაურებს ზარალს. ანუ კიდე საქართველოს მომენატრა ძალიან ემიგრანტი მგონია, ემიგრანტად მგონია თავი. და ხო გძნობ რასაც გძნობენ ემიგრანტები. ქართული სიმღერა ჩავწერეთ YouTube-ზე და კინაღამს რემლი წამომივიდა იმერა. ყველა ზან მოგვენატრა უკვე საქართველო. ქუთაისი რომ მიყვარს, აი ქუთაისი რომ მიყვარს და რო ჩამოვალ და რო ვაკოცებ მიწას კი არ იციან რა ეგეთ თემა არის. ქენს ხო იხარეთ? აუ ძალიან ძალიან თემა არის. და ომნიბუსები მეოსება კიდე ძალიან კომფორტულები რო ვარ და რომ მივალ დავიცინებ კიდე ხო? ბატონო ბექა, ხაც ძალიან კარგად წევხართ ხო? ოკეი. გამოვიდეთ აქეთ. მეორეჯერ ვიმყოფებით. აი. მეორეთ ვაგზელებ ვლოგს მეც. მეორეჯერ ვიმყოფებით აეროპორტში. მეორეჯერ სწავლედით მე კაი, ახლა მიძლია გამიშვით საქართველოში, საქართველოში არ მიშვებენ ემიგრანტი კაციო. Ну, საინტერესო თავგადასავალი იყო, კი. დემონსტრირებს დატვირთული, დამსტრესავი. გამომწდელი და ასე შემდეგ. მაგრამ მალე ვიქნებით სახლში სავარაუდოდ. გუშინ ისე მეძინებოდა რომ ვერ მოასწარი ამის დაფიქსება, ეს უნდა განახოთ. მასაჟორის კამია და კონში რატომ მიდის და მიწვის ბახტა. კომენტარების გარეშე ძალიან გთხოვთ. როდ შეხედეთ? როგორ თანთალებს ოზინა? ბენი. გეითამდე მივედით, პასპორტ კონტროლში მივედით, რომ რაღაცა წავსულიყავით ეგრევე. დამჟდარიყავით იქ, მაგრამ არ არისო პასპორტ კონტროლი ჯერო. შესაბამისად ველოდებით, გაიხსნება თუ არა პასპორტ კონტროლი და დაერჭობით იქ. ამათი აქცენტი ავიკიდე. მთელი 4 დღე არის ამ აქცენტით საუბრობენ და მეც ავიკიდე აღარ შემი ჩემ ბლოგში ჩავსი ამის. თაბი გამანებე. ჩუ. ჩემი საწოლი მინდა, ჩემი პისი მინდა, ვიდეოს დამონტაჟება მინდა. იმედია განახავთ თბილისში უკვე. ჯერ ქუთაისი მე თბილისი. და ამასობაში ესერთობა. ვარ მაგარი ნაშა. ძალიან ნასტოვებს. ყაჩა, ყაჩა. წავზე მომეფერო. მოგეფერო წელზე? მომეფერო წავზე. ისინი მასაჟდებიან, მე არ მასაჟდები, შერმაი დამიმასაჟე. ოუ, ჩემი კაცო, წავ, წავ, თუფინოში, თუფინოში. ура რეგულარულად სიტყვები სიტყვები მიმოქვს უკან სიტყვები უკან მიმოქვს ძალიან მაგარი რაღაც პროგრამა იყო იმათ ფილა მეტა ყველავე ხო არ გადააბეს და არის რა შენ ხო იჯექი შე და მაშინ 15 წუთი დავიდები ახლა ამის ხო არავითარ დავიძინე მე რა ვიქხო შე შე ამ ერთ ხას არა და რა გაფრენა ის გაფრენა მე 4 დღეს ვიქნები აქ მე 5 დღეს ფიტრატ 4 ტოჩკები იცის ამ არასწორმა თავი მიადე ჰო და სასტავ დავბრუნდით ისევ საწყის ადგილას. იმედია მოგეწონათ ეს ვლოგი, საკმაოდ დასამახსოვრებელი და კარგი თავგადასავალი იყო. დღეს ხვათაშორის არის უკვე 12 იანვარი, არხის დაბადების დღე. Ну, არხის დაბადების დღე რა? პირველი ვიდეო როგორც Slender BM-ი დაიდო ზუსტად 12 იანვარს 2019 წელს. ასე რომ გილოცავთ არხის დაბდღეს. ყველას უღრმესი მადლობა აქამდე რომ მოყვებით. რა თქმა უნდა ტეტრისის და ოზის არხები იქნება აღწერაში, უეჭველნა გადახვიდეთ და გამოიწეროთ და ფასოთ ამ кай ხალხს შრომა. იმედი მაქვს კიდე ბევრი ასეთი ვიდეოს გადაღების საშუალება მომეცემა და დაიმახსოვრეთ რომ ეს ვლოგები, ვიდეოები და ხარისხის გაუმჯობესება არხზე თქვენი დამსახურებაა. წინ საინტერესო წელი გველოდება მოკლედ სასტავ, მაგრამ მანამდე მადლობა რომ უყურეთ ამ ვიდეოს ბოლომდე, გამოიწერეთ არხი თუ ახალი ბრძანდებით, დაალაიქეთ, დააკომენტარეთ, დისლაიქი დატოვეთ, მაგით განახავთ შემდეგში. მადლობა კიდევ ერთხელ ყველას და